잡아줘봐, 전화번호. 아, 그럼 잡아. 나도 그럼 제가 아까 살렸고. 아? 토닥하시긴 나 가보신다. 아, 나, 어디, 왜? 아, 나, 잠시만요. 아, 진짜, 샤크메비 마켓 사겠다, 빌라, 가짜, 가짜, 빌라, 세계는 버스에서 염자들, 빌라. 너도 아무도 몰라, 이래, 나, 이렇게 나왔어. 마이, 남타우 됐다. 짤날이. 짤날이 남타우야, 그래. 그래서 자체 남타우. 보이래. 또 이제 비리 포함했다. 하던 경우는 누가 비지? 내 아기는 헬스클럽 왔다. 나 오케이. 오스다 루아 이안와르스. 마키다나 쉐모. 호 쉐체리 바지 말아. 그럼 쉐모 비다 오케이로 마가스. 최근에 쉐니 쉐네 비셔 비던데 세기 아리 코스로 오피라트. 로고르 사체로 오고 볼롬 다스로레 불리다. 최근 아무면 시민 거니 자리 먹는 게 그때 배호 자시. 이사 누가 비자. 마 구람사스 못크라 말아. 라르스 야하. 마트라 세리우드라트 왕부 파마 쏟아 프로블레무리 미스 지나시 아이 헬쉐크 울레바시 우메오 가다오 헤데 넴이 야노 가르도 아마 라펠 다오 쿠쭈 타카 투알리다 보트키아 타스 라이 파타라 사크미 아라 마트라 에 나케 부람이 다이 타리게 비게리 다 다스울리아 부람이 탄 부람이 아니 호 나케 부람이 비게리 인잔다 함이 따라겐 사크미 아겐 포그레 다세 모르기 쳇 마신도 다비다 마가사스 나하오메 부람사 ისე რომ ჯარიმაზე გუშვათ ოფიციალური ბრძანება და დაიწეროს მაღაზე თუ გადაუწყვეთ ავტო მაღაზე იმიტომ რომ აი მე რა არ გადაუწყვეთ არა ახლა 4000 ლარზე და იმას მაღაზ მოვწოთ 700 ლარზე დარჩენილი სამუშაოების იგები მაგრამ კი მაგრამ აქ აფეთერია ისე რომ არა ბოლომდე შესაძლებელი ჩვენ არა ოფიციალურად გუგლებს უნდა გავაგზავნო მაგით დოკუმენტაცია მზადაქ იმას და იქ რა გვანელი ცხომერა ჩაწერ მაშინ არა არა გველი ისმიდა ჩაწერე და გველი ცხომო აწეროთ იქ ხნა ერთი მიდა აგისმის და ჩვენ მოვიყავით ის ძველი ფიქრი მიგება მაგრამ ერთი ამ ეყონა ზუსტად გვარდო და მე გვარდო ზუსტად ახლა მე გავდივარ ქვედანოდან და ის გაიარდა მე ის შევთავი გურავს უცხრა ისა მომესმინე ხო მე ლევანს უცხრა მაგრამ როგორ მარკეტეს რაღაცა მეთქი და რა ვიცი უნდა გადააწყდეს თქვენ თვითონო და არა მე მაგის წინამდე იალანო და ამიტომ ეს სწორად გეი ახლა არ ვიცი მაგის და მეთქი და დოკუმენტაცია არ წერდა ბაბო მე ერთმანეთში და გავარკვიეთ ეს ყველაფერი კი კი ხო გავარჯობა ჯავს მე თავად ახლა სამსახურში შვიდება სოლიდარობა რა ვიცი მუშაობ ნენელა მიდის და ხო რა ვიცი ვაჩქარებ ახლა მალე მალე ძალიან მალე დავაჩქარებ ყველაფერს ახლა ნერვიულობის გარეშე ყველგან ნერვიულობისა და ემოციების გარეშე დავაჩქარებ ჩემი თავი არ უნახია არა ისა ერთი წუთი დავით ის იგი წინამოსო ხელს მაწერიებ იგი საგაქის დოკუმენტი შეხოვის ზუსტად ერთი აწერია გამაცნო მე მაგის აზია ვარ მე ვაფშე რაც გეს მოახნო და იგი და ამოვიდანე და გავიდეთ მილანში და გავეცნო. თავდა ხაშემ. რაში მე მაგალითად ბულერის ჩართვა იგი. კი მაგრამ ვადები რაფერწერია იქ ამე რომელი ფეთატერა იქ ამე რაფერწერია. კი არის აფერიც იქ ხელი არის ან 3-ში გადადგეს. 51 ხი წერია. კი კი ის ან 3-ში და 51-ში. რას ნიშნავს ან 13 ან ან 13 იმაში რა ქვია. წელთვის შეიძლება იანვარში. ხო. ან 15 იანვარში გადადგეს. მევანი არის მე აი გაბრიელი. ველა პარა კომპაკტ მაგის თაობაზე და როგორ აღია როგორ აა ფაერტი ძებანასაც დაბელა პარო ხმაგი და ბოლო
არ უნდა ვიდე მაღაზია იგი და პრო დოკუმენტაცია შექმნილია მაგე არაფერი პრობლემა რა. კი, მაგრამ იმ დღის რიცხვს ადრევანდელი რიცხვით აფერ და გადავნოდა. ადრევანდელი რიცხვით არ ვატარებთ, არა. ну რა ვიცი და მაგა მოვთვალოთ რას გამოსათლელია თუ აბა იცი გურამი და მე გიტარი რომ გამონი არ დავარვიოთ არა ჩემი ახლა ბოლემენი მაგაზე თემო მაგაზე მეც იქ ვერ გააკეთებ უკვე გამიგე იმიტომ რომ თავიდან თუ დღევანდელი რიცხვით რომ გააფორმოთ ფაქტიურად კანონი დარღვეული გაქვს დღევანდელი რიცხვით არ უნდა გააფორმდეს არი Yes, no one, no darida, yes, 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 მაჭახის მუზეუმი. კი, მაგრამ თათფერიოისა. თეთრის ნახევარზე, სასწრაფო ამბეს. აჰა. მე ფიქრობ რომ შენ დარჩებით. წამოსვლას ვურიგვარ იქნებოდა. მინდა რომ წამოხვიდე მაგას მათი საქმეზე. აა, ისა, ხასი კვარი სადაა? ყველა მოაწერა ხელი მაინტერესებს და მოაწერა ხელი გაფარა რას მაგუნობ ჩო. ჩო ყველა მოაწეროს. ჩო მოაწერა ყველა და შეიძლება ბოლო და მოაწეროს, ე? წინას დათქმა ხტენი და. ო ბიძაო. კი, ახლა იმქენი რა ქვია, ამ წუთას მოაწერე ხელი ბოლოზეც და მოვდივა. სათხა? კი. ო, სამოთხუთში. გამარჯობა.